უპირველეს ყოვლისა, მინდა ღრმა მწუხარება გამოთქვა დედაქალაქში მომხდარი სტიქიური უბედურების გამო და მიუსამძიმრო გარდაცვალებულთა ოჯახებს. დედაქალაქში დატრიალებულმა უბედურებამ თითქმის უპრეცედენტო სოლიდარობა გამოიწვია არამარტო თბილისში, არამედ მთელ საქართველოში. რეგიონების მოსახლეობა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები სოლიდარობას უცხადებენ თბილისელებს და სტიქიით დაზარალებულთათვის ჰუმანიტარულ დახმარებას უკვე მეორე დღეა აგროვებენ. დახმარების სურვილთა დიდი რაოდენობიდან გამომდინარე სპეციალური შტაბები შეიქმნა რეგიონებში სახელმწიფო წვლილების გუბერნატორის ადმინისტრაციებსა და ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებში, სადაც მოსახლეობას პირველადი მოხმარების საგნები, საყოფაცხოვრებო ნივთები და პროდუქტები სისტემატიურად მიაქვს. რეგიონებში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და სხვა საჯარო მოხელეები აგროვებენ ფინანსურ შემოწირულობებს თბილისში სტიქიით დაზარალებულთათვის და შეგროვებულ თანხას სპეციალურ ანგარიშზე რიცხავენ. დღეს დედაქალაქში ჰუმანიტარული ტვირთი ჩამოვიდა სამეგრელო ზემოსვანეთის, სამცხე-ჯავახეთის და შიდა ქართლის რეგიონებიდან, ხოლო დაზარალებულ თბილისელებს დახმარება გუშინ გამოუგზავნეს კახეთიდან, ქვემო ქართლიდან და იმერეთიდან. რაც შეეხება უახლოეს დღეებში ადგილობრივი მოსახლეობისა და ხელისუფლების წარმომადგენელთა შემოწირულობები გამოიგზავნება გურიიდან, მცხეთათიანეთიდან და აჭარიდან. ასევე აღსანიშნავია, რომ აჭარის მთავრობა სტიქიით დაზარალებული ოჯახების ბავშვებს სთავაზობს აჭარის კურორტებზე განთავსებას და რეაბილიტაციის შესაძლებლობას, რათა მათ შეძლებისდაგვარად შეუმსუბუქდეთ მომხდარი ტრაგედიის დროს მიღებული სტრესი.